ყველა საქმეში მართლება არის უმთავრესი და უნიშნოვანესი ფუნდამენტური საკითხი. Ამაზე მე მგონი აბსდაობთ განათლება, რომლის ვერც ხარისხით და ვერც განსაკუთრებული შედეგიანობით ვერ დავიკვეხნით, ну ჯერჯერობით მაინც, თუმცა რაღაც ნაბიჯებით მაინც მივდივართ წინ. Განათლების სისტემა სწორედ რომ ერთიანი და გამართული სისტემის საჭიროების წინაშეა და ფრაგმენტული შეფასებები ხშირად მე არ მგონია რომ სწორ და სულ შედეგს გვაძლევდეს, თუმცა რაღაც მაინც იზომება და ამ საზომში უახლესი მონაცემები, უმაღლესი სასწავლებლების რეიტინგებია, რომელიც აი ესეთ შედეგს გვაძლევს. Უნივერსიტეტების მსოფლიო რეიტინგში, სადაც 2000 უმაღლეს სასწავლებელს ზომავენ, თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტმა 1073 ადგილი, ხოლო ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტმა 1559 ადგილი დაიკავეს. ჩამონათვალში პირველ ხუთეულს ჰარვარდის, მასაჩუსეტსის, სტენფორდის, კემბრიჯის და ოქსფორდის უნივერსიტეტები იკავებენ. სარეიტინგო სიაში მოხვდა ერევნის სახელმწიფო უნივერსიტეტიც, რომელიც 1920 ადგილს იკავებს. ასევე თურქეთის 61 უმაღლესი სასწავლებელია შესული, მათ შორის ახლო აღმოსავლეთის ტექნიკური უნივერსიტეტი, რომელმაც სულ 82 ადგილი დააკლდა, რომ ტოპ 500-ში მოხვდარიყო, 582-ზეა. მსოფლიოს უნივერსიტეტებს შორის მოხვდა რუსეთის ფედერაციის 20 უმაღლესი სასწავლებელი, მათგან ლომონოსოვის უნივერსიტეტს 222 ადგილი უჭირავს. CWUR-ის კვლევები გახლავთ, რასაც მე წარმოგიდგენთ. ის ყველაფერი 2012 წლიდან იწყება, თუმცა 2014 წელს ფართოვდება და მთელი მსოფლიოს 18000 უნივერსიტეტი მოიცვა. ორგანიზაცია ყოველწლიურად 1000 საუკეთესო უნივერსიტეტს ავლენდა, თუმცა წელს მათი რაოდენობა გაიზარდა. 2000 საუკეთესო უმაღლესი სასწავლებელი გამოავლინდა და მე მგონი ჩვენც მოგვეცა საშუალება, რომ მოვხვდარიყავით ამ რეიტინგში. Мы дерь укетес позициებსაც უახლეს პერიოდში შევწროთ და დავდებთ. Კიდევ ერთხელ მივესალმები ჩვენს მაყურებელს. დღეს განათლებაზე ცოტა ბევრს ვისაუბრებთ. სტუმართან ერთადაც განვიხილავთ ამ საკითხს. ნაწილობრივ თათია ჩაფიჩაძე შემოგვიერთება. სიახლეებზე სასაუბროთ, რომლის თანახმადაც განათლების კომპლექსური რეფორმის ფარგლებში 2020 წელს აბიტურიენტები ერთიან ეროვნულ გამოცდებს უკვე ახალი მოდელით ჩააბარებენ. ამ ახალი მოდელის მიხედვით კი გამოცდების რაოდენობა 4 სავალდებულო გამოცდიდან 3-მდე უნდა შემცირდეს. საგნობრივ გამოცდებში შემოწმდება არა მხოლოდ ფაქტობრივი მასალის ცოდნა, არამედ ისეთი უნარები, როგორიც არის კრიტიკული აზროვნების, ინფორმაციის ადეკვატურად დამუშავების, შეფასების, ლოგიკური და არგუმენტირებული მსჯელობის უნარი, ამბობენ უწყებაში, რომელიც ამ სიახლეებს ეტაპობრივად გვაწვდის. ერთიანი ეროვნული გამოცდების ახალი მოდელით კი აბიტურიენტების 3 საავადებულო გამოცდას ქართულ ენასა და ლიტერატურაში, უცხო ენაში და მესამე გამოცდას კი დამოკიდებული იქნება ეს პროგრამაზე, რაზე ჩააბარებენ. ეს იქნება ტექნიკური, საბუნების მეტყველო მიმართულება, მათემატიკა, ჰუმანიტარულზე ისტორია თუ ასე შემდეგ. მოკლედ სპეციალურად საზოგადოებრივ მეცნიერებებს არჩევისას ისტორია და მათემატიკა შორის იქნება ისევ არჩევანი და თავად ფაკულტეტები შეარჩევენ ამ მესამე საგანს. საგრამი შუა რიცხვებში აბიტურიენტებისთვის ცნობილი გახდება, ასევე თუ რომელი დამატებითი საგანი უნდა ჩააბარონ კონკრეტულ საგანმანათლებლო პროგრამაზე მოსახვედრად და შესაბამისად ამის მიხედვით უნდა დაგეგმონ საკუთარი მომავალი. დამატებით ამ თემაზე, როგორც გითხარით, ცოტა ვრცლად ვისაუბრებთ თათია ჩაფიჩაძე ჩვენთან ერთად და შემოგვირთება სტუმარით სტუდიაში. მოკლედ აუცილებლად უნდა დავაუბროთ ამ საკითხს. კიდევ ერთი თემა და ამაშიც კიდევ ერთხელ განსაკუთრებულად ჩანს განათლების საჭიროება. საბიუჯეტო ორგანიზაციების დანახარჯებზე მსურს საუბარი. წლის პირველ ნახევარში მივლინებებზე 40.700.000 ლარი არის დახარჯული. ბიუჯეტის მონიტორის მონაცემით ეს თანხა გასული წლის ანალოგიურ მაჩვენებელს 3.300.000 ლარი აღემატება. საანგარიშო პერიოდში 1.400.000 დახარჯეს მივლინებებზე პარლამენტსა და მასთან არსებულ ორგანიზაციებში დასაქმებულებმა. პრეზიდენტის ადმინისტრაციამ 6 თვეში მივლინებებზე 853.075 ლარი, 858.000 ლარიდან 2.300.000 ლარამდე არის გაზრდილი, მინდა გითხრათ, 2019 წლის პირველ 6 თვეში მთავრობის ადმინისტრაციის მივლინების ხარჯები. გაორმაგებულია ფინანსთა სამინისტროს სამივლინებო ხარჯებიც და მან ამ ხარჯებმა უბრალოდ 6 თვეში თითქმის 1.000.000 ლარი, 982.928 ლარი შეადგინა. გასულ წელს თუ შევადარებთ, ეკონომიკის სამინისტროს მიგნებებზე გაწეული ხარჯიც გაზრდილია და მან შეადგინა ჯამში 1.100.000 ლარი და ამავე პერიოდში იუსტიციის სამინისტრომ მიგნებებზე დახარჯა 392.000 ლარი. ჯანდაცვის სამინისტროს შემთხვევაში ეს ხარჯი იყო ასევე 1.100.000 ლარის მოცულობა.
მდგომარეობის. 1.400.000 ლარია საგარეო საქმეთა სამინისტროს სამიულინებო ხარჯი, თავდაცვის სამინისტროს შემთხვევაში კი ხარჯმა 21.300.000 ლარი შეადგინა. შინაგან საქმეთა სამინისტროს წლის პირველ ნახევარში 2.600.000 ლარი აქვს დახარჯული, ეს გასული წლის იმავე პერიოდთან შედარებით 800.000 ლარით გაზრდილი მაჩვენებელია. 1.800.000-მდეა გაზრდილი გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის სამინისტროს სამიმლინებო ხარჯით და ამავე პერიოდში განათლების სამინისტრომ მივლინებებისათვის ჯამში 2.900.000 ლარი დახარჯა. ხო, ეს სახელმწიფო უწყებებია, მეგობრებო. Აქ პრობლემა გარდა გაზრდილი ხარჯების არის ის, რომ მიმართება გადასახადის გადამხდელებმა და საზოგადოებამ არის ის, რომ რეალურად რა მოყვა ამ ხარჯებს, ან რა შედეგი დაიდო. შედეგს ინვესტიციებიდან გამომდინარე ვხედავთ და რაც არ უნდა ამოქოქონ ეხა თავისი, ასე ვთქვათ, სპეციალური საშუალებები, ეს იქნება გათანამედროვებული მიდგომები სოციალურ მედიაში ბოტების სახით თუ სხვა რამ და დაადანაშაულონ ქვეყნის სრულიად გაპრობლემებულ ფისკალურ ფულად საკრედიტებოთ რა მიმართულებითაც გნებავს. მხოლოდ ეროვნული ბანკი რეალურად არ გამოვა, იმიტომ რომ აბსოლუტურად სხვა მაჩვენებლებია, რაც დიაგნოსტიკებს ეკონომიკას, რომ პრობლემები მათ შორის ფუნდამენტურ მიდგომებშია და შესაბამისად ამაზეც აუცილებლად გვექნება საუბარი. ბანკები ვახსენე და მინდა ბანკების ფინანსურ მაჩვენებლებსაც ჩავხედო. სწორედ ეროვნული ბანკი აქვეყნებს 2019 წლის მეორე კვარტლის ფინანსურ მაჩვენებლებს და საანგარიშო პერიოდში 6 ყველაზე მონგებიანი ბანკის წმინდა მოგებამ ჯამში 355 მილიონი ლარი შეადგინა. მთლიანად საბანკო სექტორის მოგება 365 მილიონ ლარს აჭარბებდა და ანგარიშგების მიხედვით 2019 წლის ორ კვარტალში ყველაზე მეტი მოგება TBC ბანკმა მიიღო. წმინდა მოგება 153.53 მილიონი ლარია და დარეზერვამდე წმინდა მოგება 266 მილიონი. მის მიერ გადახდილი მოგების გადასახადი ბიუჯეტში 14 მილიონ ლარს აღწევს 13.998.000. ეს არის ის მონაცემები, რაც აქვს ამ რეიტინგის ლიდერს. მას მოსდევს საქართველოს ბანკი მეორე კვარტლის მონაცემებით 158 მილიონიანი წმინდა მოგებით და რეზერვებამდე წმინდა მოგება 272 მილიონი ლარი გახდა, ხოლო მოგების გადასახადის სახით, როგორც ანგარიშგებიდან ირკვევა, ბანკმა 17 მილიონი დოლარი გადაიხადა. საქართველოს ბანკ წმინდა მოგების თვალსაზრისით აღნიშნულ ორ ბანკს მნიშვნელოვნად ჩამორჩება ტერა ბანკი, რომელიც მონგებიანობის რეიტინგში მესამე ადგილს იკავებს. მისმა წმინდა მოგებამ 12.882.000 შეადგინა, ხოლო მეოთხე მეხუთე ადგილებს რეიტინგში ქართულ ბანკი და კრედო ბანკი იკავებენ. მათმა წმინდა მოგებამ მიმდინარე წლის პირველ ორ კვარტალში შესაბამისად 11.917.000 და 10.159.000 ლარი შეადგინეს. კრედო ბანკს მცირედით ჩამორჩება პროკრედიტ ბანკი, რომელიც მოგებამაც საანგარიშო პერიოდში 9.195.000 ლარი შეადგინა. სხვა კომერციული ბანკების წმინდა მოგება კი ამ 6 თვესთან შედარებით განსხვავებული და მცირეა. აი, ტოპ 6 ბანკი მოგების ყველაზე მარჩვენებლით, როგორც გითხარით, არის TBC ბანკი, საქართველოს ბანკი, აქ არის უკვე კონკრეტული თავისი ფინანსური ანალიტიკაც და სტატისტიკაც უკვე გამზადებული, შემდეგ უკვე ტერა ბანკი, ქართულ ბანკი, კრედო ბანკი და პროკრედიტ ბანკი. ცნობისთვის, საანგარიშო პერიოდში ბაზარზე ამ დროის მდგომარეობით 15 კომერციული ბანკი ოპერირებდა, რის საფუძველზეც მოხდა აღნიშნული სტატისტიკის შემოსავალი გადამუშავება და თქვენ ფიქრობთ მივიდეთ უბრალოდ რეიტინგებშიც დავიწყეთ, სანშურსაც არ წავედით და Forbes-ისგან ვისარგებლებ შემთხვევით, გიორგი, რომ ამ გუნდის სახელით კიდევ ერთი საინტერესო რეიტინგი წარმოადგინოთ. უცნაურიც იქნებოდა, რომ Forbes Banker-ის პეც გამოცემაში მსოფლიოს საბანკო ბაზარზე არსებული მდგომარეობისათვის ყურადღება არ ყოფილიყო მიქცეული და ეს უკანასკნელი ტენდენციები არ ყოფილიყო თვალსაჩინო. რა თქმა უნდა, ასე მოხდა და Forbes Banker უკვე ტრადიციულად მსოფლიოს 10 ყველაზე მსხვილი ბანკის ჩამონათვალს მორიგჯერზე გვთავაზობს. გასულ წელთან შედარებით ძალიან ბევრი ცვლილება არც ყოფილა, თუმცა სიაში გარკვეული კორექტირებები მაინც შევიდა. მაგალითად, ათეულს მიღმა არის შარშანდელ ჩამონათვალში მე-10 ადგილზე მყოფი Wells Fargo, რომელიც ფრანგული კრედიტ აგრიკოლის ჩანაცვლებით არის წარმოდგენილი. ცხრილში პოზიციები ჩინეთის ბანკმა და Mitsubishi ჯგუფმაც გაცვალეს და ამ ყველაფერთან დაკავშირებით რა თქმა უნდა დეტალებად
ეს ფლობს ბენქერში ნახავთ, მაგრამ იქამდე ჩვენ შეგვიძლია რომ ეს რიგებული გავაცნოთ მაყურებელს. ასე ანა, მოდი გავაცნოთ მაყურებელს, ანუ ტოპათი ბანკი, რომელიც მსოფლიოში ყველაზე წამყვანი ფინანსური ინსტიტუტია, ფორბსისთვის ფლანგვის დეტექტორის ერთ-ერთმა დამფუძნებელმა ზაზა აბაშიძემ მოამზადა, რომელიც საქმიანი დილის წამყვანობასაც ითავსებდა გარკვეული ხნით. მოდი გადავხედოთ ზაზას მიგინებებს და როგორ ლაგდება დღეს მსოფლიოს უმსხვილესი და წამყვანი ბანკების ათეული. ცხადია, დომინაციაში ჩინეთის ფინანსური ინსტიტუტებია. სწორედ მისით ვიწყებ. ნომერ პირველი ინდუსტრიული და კომერციული Industrial and Commercial Bank of China, ჩინეთის ინდუსტრიული და კომერციული ბანკი. ის უკვე დიდი ხანია, რაც მსოფლიოს ყველაზე დიდი ბანკების ჩამონათვალში ლიდერობს. ბოლო მონაცემების მიხედვით ბანკის აქტივები 4 ტრილიონი დოლარია, ხოლო საბაზრო კაპიტალიზაცია 310 მილიარდ დოლარზე მეტი. ჩინეთის ინდუსტრიული და კომერციული ბანკი 1994 წელს დაფუძნდა და დღეისთვის ვერთო შემიშველე 460,000 თანამშრომლს აერთიანებს. მთავარი ოფისი პეკინში მდებარეობს, ბანკის უდიდეს ნაწილს ცხადია ჩინეთის მთავრობა ფლობს. მის მენეჯერზე ამბობენ, რომ ყველა თანამშრომელს ზეპირად ცნობს. ზეპირად ცნობს, ყველას. დიდი ქალაქი არის. China Construction Bank Corporation, ეს არის რიგით მეორე ჩინური ბანკის აქტივების და მსოფლიოშიც მეორე არის. მისი აქტივების რაოდენობა 3,400 მილიარდი დოლარია, საბაზრო კაპიტალიზაცია 238 მილიარდი. 54 წლიდან არსებობს ბანკი, თავდაპირველად მხოლოდ სახელმწიფო ოპერაციების განსახორციელებლად გამოიყენება, შემდგომ უკვე კომერციული საქმიანობითაც დაკავდა და დღეს 372,000 თანამშრომელი მუშაობს China Construction Bank Corporation-ში. მესამე ადგილიც ჩინურ ბანკს უკავია, Agriculture Bank of China. 51 წელს მაო ძედუნის ინიციატივით ფერმერების და კოლმეურნეობის დასახმარებლად შექმნილი ბანკი. მოგვიანებით ბანკმა კომერციული საქმიანობა დაიწყო და დღეისთვის მისი აქტივების ჯამური ღირებულება 3,200 მილიარდ დოლარს შეადგენს. საბაზრო კაპიტალიზაცია 183 მილიარდს უტოლდება. ჩინეთის მასშტაბით ბანკს 24,000 მომსახურების ოფისი აქვს, 24,000, ხოლო კლიენტების რაოდენობა 320 მილიონ ადამიანს შეადგენს. 2007 წელს ბანკის ანგარიშებიდან ეს ისტორია 6 მილიონ 700,000 დოლარი მოიპარეს, რაშიც შემდგომში და მენეჯმენტის მაღალი თანამდებობის პირები დაადანაშაულეს და აღნიშნულმა მოვლენამ ჩინური ბანკების ისტორიაში დღემდე ყველაზე დიდ ქურდობად არის მიჩნეული. მეოთხე ადგილზე ჩდება მხოლოდ და მხოლოდ Mitsubishi UFJ, უკაცრავად საფინანსო ჯგუფი, Financial Group. ეს არის ორი უმსხვილესი იაპონური ბანკის გაერთიანების შედეგად დაარსებული ფინანსური ინსტიტუტი, რომლის აქტივები დღეს 2,700 მილიარდია, საბაზრო კაპიტალიზაცია 78 მილიარდ დოლარს შეადგენს და ბანკის მთავარი ოფისი ოსაკაში მდებარეობს იაპონიაში, წარმომადგენლობა 40 ქვეყანაში აქვს. მე მინდა რომ გავამწეროთ, რომ ამ რიცხვების დასახელებაში ცოტა წვლილი მეცნიდა შევიტანო ისეთ მასშტაბებს, რომ Bank of China 1912 წელს შექმნილი ბანკია, რომელიც შემდეგ პოზიციას იკავებს ამ რეიტინგში და ისე ერთ-ერთი ყველაზე ძველი საფინანსო ინსტიტუტი გახლავთ, რომელიც ბაზრის ერთ-ერთი ლიდერი კორპორაციის სტატუსს ამ დრომდე ინარჩუნებს. მისი აქტივების რაოდენობა კი 2,900 მილიარდ დოლარზე მეტია, საბაზრო კაპიტალიზაცია 162 მილიარდს შეადგენს, ბანკის საკონტროლო ნაწილის მფლობელი კი ჩინეთის მთავრობა. JP Morgan Chase-ი ამერიკის შეერთებული შტატების ყველაზე ძლიერი და პოპულარული ბანკია, რომელიც 2000 წელს სხვადასხვა ბანკის გაერთიანების შედეგად დაფუძნდა და საპატიო ადგილით ხვდა ტრადიციულად ათეულში. დღევანდელი მდგომარეობით JP Morgan-ის აქტივები 2.5 ტრილიონ დოლარს უტოლდება და საბაზრო კაპიტალიზაცია 374 მილიარდი დოლარია. მთავარი ოფისი კი ნიუ-იორკში მდებარეობს. HSBC Holding PLC ევროპის ერთ-ერთი ყველაზე მსხვილი ბანკია, რომელიც ამავე ათეულში ხვდება და მისი აქტივების ოდენობა 2.5 ტრილიონ დოლარს აჭარბებს, საბაზრო კაპიტალიზაციით კი 187 მილიარდ დოლარს აგროვებს. თავის დროზე ბანკი შექმნის მთავარ მიზანს ბრიტანეთსა და ჩინეთს შორის სავაჭრო ოპერაციების განხორციელება წარმოადგენდა და ისიც უნდა გავითვალისწინოთ, რომ HSBC-ს 10-ზე მეტი შვილობილი კომპანია ყავს და ყველა მათგანი საბანკო და საფინანსო სექტორიდან არის. BNP Paribas-ი ფრანგული ბანკის ოფისის მსოფლიოს ყველა წერტილში შეგიძლია ნახოთ, რაც პირველ რიგში სწორედ ამ ორგანიზაციის სიდიდის და სიძლიერის მაჩვენებელია და თავის მხრივ მთავარი ოფისები ევროპაში
Европис сам калакши шекхлебат Женевашши, Париса да Лондонши. Меби парибас сактиобики ам дроисатвис арис 2.2 миллиарди, холо сабазро капитализациис мачунебели 100 миллиард долларс утолдеба. Моглет ар учивия намдуат арц активебс да арц. Bank of America атеулши мохведрили кидев ერთი ამერიკული ბანკია, რომელიც CDB-ით საკუთარ ქვეყანაში მეორე ადგილს იკავებს. ამერიკის ბანკის აქტივები 2 ტრილიონ დოლარს 200 მილიარდით აღემატება, საბაზრო კაპიტალიზაცია 295 მილიარდს შეადგენს. მთავარი ოფისი ჩრდილო კაროლინას შტატშია, ქალაქ შარლოტში. Და ათეულს კრავს კრედიტ აგრიკოლი. Ყველაზე დიდი ბანკების ათეული, რიგით მეორე ფრანგულმა ფინანსურმა გიგანტმა დაასრულა. ამ შემთხვევაში 1994 წელს დაფუძნებული კორპორაციის ჯამური საბაზრო აქტივების ღირებულება 2 ტრილიონ დოლარზე მეტია, საბაზრო კაპიტალიზაცია 97 მილიარდს აღემატება. მიმდინარე საუკუნის დასაწყისამდე ბევრი ცვლილება გამოიწვია და გამოიარა და მსოფლიო საბანკო ბაზრის ერთ-ერთი დომინანტი კომპანიის სტატუსს ამ შემთხვევაში კრედიტ აგრიკოლი სრულიად დამსახურებულად ატარებს, მინდა გითხრათ. ძალიან საინტერესო ათეულია ჩვეულად და რა თქმა უნდა ართმობენ ლიდერობას ბანკები, რომლებიც შეიძლება ითქვას, რომ ისტორიასაც ქმნიან.